ვატყვავრი. ფეხბურთის მეფე პოლიკარპე ჯამტლეტიაშვილი. მეხათავებით ბიჭო? გაიოს რამ გადაგრია რა იყო ერთი გოლი გაუშვი. არ გავუშვებ. გამომივიდა აქ მამარდაშვილი, არა და რა ოცნებებში ვიყავი. მოკლედ ყველაფერი პაჭოს ბრალია, დაცვაში ისე თამაშობს, კარგად ვეღარ ვურტყამ მერე. ხო და ფეხები უნდა მოვტეხოთ რა. მე მელაპარაკები იდიოტო. ვიცი. ძალიან ადვილია თქვენთან მეკარეობა, ფაქტიურად საქმე არ მაქვს. ხო? ზედმეტი ხო არ მოგდის გაიოს? სერიოზულად ვამბობ, ძალიან სუსტები ხართ. აგერ აი ჰარმონიკას დავუკრავ და ისე ვიმეკარევებ თუ გინდა. ჯერ ხო ისედაც ლუზერი იყო და ახლა ჰარმონიკა დაითრია. რამე ეშველება ამ ბიჭს? პოლიკამ. ვერც ერთი გოლი ვერ გამიტან. ვახ, გაიოს. კარგად ხარ ბიჭო? კი. უ? გაიოს, ჰარმონიკა სადაა? გადამიყლაპა. იმხელა რაღაც როგორ გადაგეყლაპა ბიჭო? გაიოს. ხო. რა ფრიქვია ბიჭო? აუ პოლიკ მიიჯვი რა. ეს უკვე მეტისმეტია. ბავშვებო, ფეხბურთის დროა ახლა კატაკლიზმას სამივე ნივთი აქვს უკვე. აუ ხო შევწუხდით ამ კატაკლიზმით რა. დროზე გამომყევით, დაცულ ადგილას უნდა ვიყოთ და გეგმა დავსახოთ. ბურთი იაგო რავებინი, ამათ მეტი არაფერი არ უნდათ. იცოდე ამაზე რომ ვინმე რამე გაიგოს? თქვენც ხომ მარობთ ფეხბურთს ბატონო მაჯიკა? მე მოხდა ბურთი თავში ძლიერა თუ გაიოს ჰარმონიკა გადაეყლაპა. არ ვიცი, აი კრება მოიწვიეს ჯოჯოხეთში, აი ეს თუ ვინმეს რამე ადგილი უკავია აქ მნიშვნელოვანიო, ყველა მოდითო და ვალდუცი ფერდუცი ფერი ჯო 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 ჯო. ვინ გაბედა ჩემი კრებაზე გამოძახება? პა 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 პა. მე გავბედე. მე ფუკუნდუსია. ფუკუნდუსია, ფუკუნდუსია, მე თვითონ ვერ ვიტყვი? ბოდიში, ბოდიში. მე ფუკუნდუსი ხარ, ფა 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 ფა, ვიცით ხო? ამჯერად ზედმეტად სწრაფად გაცოცხლდი, მაგრამ მაინც ვერ ხვდები. ჩემ კრებაზე გამოძახება როგორ გაბედე, ჰა პა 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 პა. იმ დიდთავიან ბავშვს, რომ შენთვის სახე არ გაეძრო, დღე-დღეზე მე თვითონ მოგხედავდი. გონია დამავიწყდა რევოლუციის მოწყობა რომ გინდოდა, ჰა პა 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 პა. ამჯერად ყველაფერი შეიცვალა. მე აქ ყველაზე ძლიერი არსება ვარ. აი მაგ ძუძუს თავებს გაფიცებ არ გინდა რა? რას ერჩი ჩემ ძუძუს თავებს? რამე ჭირს და არ ვიცი? არა კაცო, მშვენიერი ძუძუს თავებია. ძალიან კარგი, ვიღაც ვიღაცები ძალიან გონორზე ხართ. ხო, ვიღაც ვიღაცები. პა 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 პა. ამიტომაც მოდი რაღაცას გაჩვენებთ. არც ისე დიდი ხნის წინ ჩემმა გაშლილმა ნაწილაკებმა კვლავ დაიწყეს აღდგენა. როცა დავბრუნდი და გავცოცხლდი, აღმოვაჩინე რომ კატაკლიზმა თურმე ლეგენდარულ ნივთებს აგროვებდა. რა? რა გააკეთე? ჩემი ერთგული ბუშტი კარგად დამეხმარა. მე რომ გავცოცხლდი, კლიზმას უკვე ორი ნივთი ჰქონდა. ორივე წავართვი. ზვიგენის ხორხის საშუალებით ბუშტი თარსულაში გავგზავნე და მესამე ნივთიც ჩავიგდე ხელში. ტყუილია ფა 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 ფა. სიმართლის ზარი, ზვიგენის ხორხი, მუტრუკაცია. მათი გაერთიანების შემდეგ კი კატაკლიზმას ძალა ჩემია. მე ფუკუნდუსი ხართ კი? ასეთი ძლიერი არასდროს ვყოფილვარ. ჩემს მოქნეულ ხელს სამყაროების გარღვევას კი შეუძლია. ე, არა გაქვთ ბიჭო, რაული ვარ ყარაყაული. კანონიერი. კრება იმიტომ მოვიწვიე, რომ შენთან ბრძოლის საჭიროებას ვეღარ ვხედავ ლუციფერ. რატომ უნდა დავიწყო ომი და ჯოჯოხეთის ჯარის უდიდესი ნაწილი გავანადგურო? სჯობს გონს მოხვიდე და ძალაუფლება მე გადმომილოცო. მალე თარსულას ჰაერში ავწევ და წყევლასაც დავიბრუნებ. ამის შემდეგ კი დედამიწის კი არა განზომილებების დაპყრობასაც კი შევძლებ. თავს ზემოთ ძალა არაა. ფა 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 ფა. კარგი, შენ გაიმარჯვე. ოღონდ ერთ რამეს გირჩევ. დედამიწის მოსასპობად რომ წახვალ, ის დიდთავიანი ბავშვი აღარ მოკლა. რატომ? იმიტომ რომ აქ მოხვდება და მაგის ნერვები აქ არავის არა აქვს. ფა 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 ფა. მთელ დედამიწას მოვსპობ და სულ ფეხებზე მკიდია. მათი სულები სად მოხვდებიან? მე ფუკუნდუსი, იცი შენ დემონი, სახე გავაძრე მაგას, შენ ვინ ჩემი ფეხები ხარ? ნუ დაგვღალე ბიჭო რა, ყელში მაინც არ ამოგივიდა მაგ სიტყვების ძახილი? ფუკუნდუს სახე გავაძრე, შენ ვინ ჩემი ფეხები ხარ, დავიღალეთ. რამე ახალი მაინც თქვი. ახალი გინდა? სელუჯი იცი საიტი? მე გავაკეთე ეგ, შენ ვინ ჩემი ფეხები ხარ? არავინ არ ხარ. აუ ტიპს ერთი ბიზნესი გაუვარდა და გადაგვაჭამა თავი. ჯერ სადახარ? ხარ ძმა? დაიცა გავიზარდო, მე წარმატებული ვიქნები, შენ კიდე თოხმასტერი ყანაში. წადი და თოხნე. პოლიკ მიიჯვი ღმერთო ჩემო. მე ბიზნესში წილი მაქვს, პაჭოს კიდე არ აქვს. ნა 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 ნა. ხო კაით ხო? რაღაცა ხო უნდა მოვიფიქროთ, არა აქ რისთვის ვართ? კი, მაგრამ ვერ ხვდები, იცი, სიმართლის ზარს ადამიანის საიდუმლოს გამოაშკარავება შეუძლია. ზვიგენის ხორხი პორტალს ხსნის ყველგან, მუტრუკაცია ძალას გაძლევს, მაგრამ აქედან არც ერთი არ ჟღერს ისე საშიშად, რომ მთელი პლანეტის განადგურების გვეშინოდეს. პრობლემა მათ გაერთიანებაშია. სიმართლის ზარი ცალკე თუ დაფარული სიმართლის გაგებაში გეხმარება. დანარჩენ ორ ნივთთან შეერთების შემდეგ ის უბრალოდ სიმართლეს კი არა აშკარავებს, არამედ თავად ქმნის სიმართლეს, რისიც ყველას სჯერა. მოიცა, ანუ მე რომ სამივე ნივთი მქონდეს და ვთქვა, პაჭო ერთი დიდი პარტახია თქო, მართლა პარტახად გადაიქცევა? თან კი, თან არა. პარტახად არ გადაიქცევა, მაგრამ ყველა ეგრე იფიქრებს. ანუ უნივერსალური ცოდნა იქნება რა, რომ პაჭო ერთი დიდი პარტახია. ნებისმიერ ადგილას თუ პლანეტაზე ყველანაირი კამათის და ეჭვის შეტანის გარეშე. ფუ დებილი ვარ რა, ეს კატაკლიზმასთან რომ მივათრევდი ამ ნივთებს ჩემთვის ვერ დავიტოვე? საერთოდ რას ნიშნავს ეგ სიტყვა რა? პარტახი, რის პარტახი? სულ ღლიცინი შეიძლება კაცო, ჩვენ ახლა ისეთი ძლიერი არსების მოსვლას ველოდებით, რომლისთვისაც არ არსებობს ადგილი და განზომილება, სადაც ვერ მივა. არ არსებობს არსება თუ ძალა, რომელსაც ვერ გადააჭარბებს. აბსოლუტურ სიმართლეს ფლობს. ტიპი თუ იტყვის რომ პოლიკა მკვდარიაო, მართლა იფიქრებ რომ მკვდარი ხარ და მკვდარივით მოიქცევი, ანუ მკვდარი იქნები რა. თუ იტყვის რომ პოლიკას მამა ორანგუტანგიაო, გილოცავ ახლა მაიმუნების ოჯახიდან ხარ. და აქ შენ რაღაც პარტახებზე მელაპარაკები, შვილო. საქმე ძალიან სერიოზულადაა. და ვაფშე რა უნდა ვქნათ ეგეთი ტიპის წინააღმდეგ, ძმა? თვალში თითი ვატაკოთ რომ მოვა? თუ რა გეგმაზე მელაპარაკები? ყველა უნდა დავიხოცოთო და არ ჯობია მანამდე ისეთი რამის კეთებით დავკავდეთ, რაც გვევასება? და რა, დანებდით კაცო? ბოდიში ბატონო მაჯიკა, მაგრამ არც მჯერა ამას რო ამბობ, მაგრამ პოლიკას ვეთანხმები. კატაკლიზმას წინააღმდეგ, რომელსაც მანქრელა ძალა აქვს, ჩვენ რა უნდა ვქნათ? დარჩენილი დრო სჯობს არ გავფლანგოთ. ტურამ ტურამ, თან წაიღე, ჩვენი სიცოცხლეც თან წაიღე, ტურამ ტურამ, ყველა მოვკვდებით. აუ პოლიკ მი. დედა, მომტყდა ეს ფეხი მძვრება მგონი საერთოდ. ძალიან ცუდად დავარტყი სიმონ. მომტყდა პატრონი. კაი დამშვიდე კაცო, არაფერი სანერვიულო არა გაქვს. თუ ეგ ფეხი მართლა არ გჭირდება რამეში. ვთქვი მე და თვალი ფანჯრისკენ გავაპარე. ო გაჩუმდი კაცო რა, სულ შენი ბრალია. რამდენი ვამპირი უნდა მოკლათ სანამ ინფორმაციას მოგვცემ? ყველაფერს გაიგებთ თავის დროზე კაცო. და აუცილებელია რომ მანიაკებივით დავერიოთ ამ არსებებს? იმ ტიპს უროთი რო გაუჩეჩქვე თავი, შეშლილი დონის საქციელი როა ეგ მაგდენს აცნობიერებ, ხო? აუ ხალხო, ჩემი ფეხი აი მაგინებს პირდაპირ. თან უეჭველი უნდა გადავასხა სადმე. საპირფარეშო მჭირდება. მივალთ მალე საავადმყოფოში და იქ იპირფარე შენ რამდენიც გინდა. აქ რო ვიპირფარეშო არ შეიძლება? დიდი ბოდიშის მოხდით, აქ ნუ იპირფარეშებთ რა, გეხვეწები. რაც უნდა კაცო ამას ამდენი წვალება, სულ კაცები ვზივართ აქ. მიდი ფანჯარა ჩამოვწიო. მეგობარო, რა, მეგობარო, არ ფანჯრიდან არ იპირფარეშო. აქ რატომ შევიკრიბეთ? რა სიცივეა? მოვიდა ზამთარი? გაიოს მიდი ფანჯარა დაკეტე. უკვე დაკეტილია. უფრო დაკეტე. თორე ხო ხედავ პინგვინები შემოდიან. ამ თქვენი რეაქციით თუ ვიმსჯელებ ანტარქტიდა იქით, ხო? ხო. ბიჭებო, ასეთი ამბავია, მე და ჭახანამ ვიფიქრეთ რა, მოიცა, რომელი საათია? ეგ რა გიჭირავს ხელში? ახალი ტელეფონი. რა? რომელი? 16 Pro Max-ი, სელუზე მოვიგე. შე ამას? ვინ მოგცა მაგ საიტის გამოყენების უფლება, შე პარტახო? რას ქვია, ვინ მომცა, ვისაც უნდა ის გამოიყენებს? აუ, დაიცა ერთ წუთს ძმა. ალო, ნიკა, რა ხდება ძმაო? რა და აგერ ერთი პარტახი ადამიანია და სეულზეო ტელეფონი მოვიგეო. ხო და აწი რო ვიცოდეთ რა, პაჭო კაკაჩია თუ მონაწილეობას მიიღებს არაფერი არ მოაგებინოთ. რას ქვია ჩაწყობა არ შეიძლება. მე მეგონა საქართველოში ვცხოვრობდით. ო, კაი ხო, კაი. კაი დამშვიდი პოლიკ, რა მოგივიდა? აუ პაჭო კაკაჩია, კატაკლიზმა თუ მოვა და შენ არ მოკლავს, აი ამ ხით გაგიჩეჩქვავ თავს. ზუსტად მაგ თემასთან დაკავშირებით შეკრიბეთ აქ. შენ კი იძახი პოლიკ, რომ კატაკლიზმა აქ მომსვლელი არაა და არ ამოგხოცავსო, მაგრამ იქნებ მოდის. მოკლედ ჩვენ სამოთხეშიც ვართ ნამყოფები, ზოგი ჯოჯოხეთშიც. ანუ ორივე არსებობს, ხო და თუ დემონი უნდა მოვიდეს ჯოჯოხეთიდან ჩვენს დასახურთად, არ გინდათ წავიდეთ და მამაოს მაინც გავესაუბროთ, დაგვლოცოს ან რამე? სერიოზულად? ჩვენი მამაო? ხო. ხუთჯერაა ნასამართლევი, მაგან რა უნდა დამლოცოს? ე ბიჭო, ეგ მაგის ახალგაზრდობაში იყო. ახლაც ეგეთი კი არაა, სულიერი განვითარება ისაა, ეგეთი წარსულიდა, რომ მშვიდ და გაწონასწორებულ ადამიანად გადაიქცევი. ან რატო ღუნავ ტვინს ჯოჯოხეთში შენ მოხვდი ისედაც და მეორედაც ვაიდა რამე მოხდეს კიდე იქ რო გაიჩითო გინდა? დავკეტე ფანჯარა. ისე რაც დაკეტილი იყო, მაგრამ გავაღე და თავიდან დავკეტე. ვუი, გაიოს. რანაირად მომეპარე ბიჭო, გამისკდა გული. ხო იცი აქ რატომაც ვართ? რავი, ჩემთვის არაფერი უთქვამთ. ფუკუნდუსი არ გელაპარაკა შენ? ანუ იმისთვის გამოგვიშვა აქ, რომ თარსულად დაზვერეთო, გაიგეთ რა ხდებაო. რა უნდა დავზვეროთ? რა არის დასაზვერი? რა ვიცი კაცო, დაზვერეო და მე რა მეთქვა, ხო არ მოვაკვლევინებდი თავს? ხო, ეგეცაა. მოდი ვეღა დაოთ ვინმეს. ბოლოს დედამიწაზე როდის იყავი? არც მახსოვს ბოლოს აქ როდის ვიყავი. მოდი აი იმას ვეღა დაოთ, აი, ნახე რას გავს. გული გაუსკდება რო დამინახავს. მიდი. ჩემი ძმა, ერთი მომაწევინე რა. ძმაო, აიღე. მადლობა. რა მოხდა? რა ვიცი, რეაქცია არ ქონია. არ შეეშინდა კაცო? არა, მოიცა, ვიცი რასაც ვიზამ. ფეხებს მოვიძრობ და ისე მივალ, მერე მაინც ხო შეეშინდება. მიდი. ჩემი ძმა, ერთი ღერი მომაწევინე რა. ძმაო, აიღე. რაო? არაფერი, ისევ რეაქცია არ ქონია. რა არის კაცო, რა ხდება ამ პლანეტაზე? დემონებისაც აღარ ეშინია ამ ხალხს? მოიცა, ვიცი, ახლა ტანსაც მოვიძრობ და მარტო თავი მივალ. მერე მაინც ხო შეეშინდება. მიდი. ჩემი ძმა, ერთი ღერი მომაწევინე რა. მე კი მოგაწევინებ ძმაო, მაგრამ ხო ხედავ გწყენს ეგ დედამოლე. არ მჯერა რომ მაინც მოგვიყვანე აქ რა. ჯერ იმ მღვდელმა რო გაიგოს რაებიც მაქვს ნაკეთები, აქეთ დამწყევრის რომ ჯოჯოხეთი არ ამცდეს და ის რო გაიგოს აი იმენა მაგისთვის რაებიც მაქვს ნაკეთები, ჯოჯოხეთში ალბათ ფოსტით გამიშვებს და იქ თვითონ მაწამებს მერე. პოლიკ, მე ათასედ გეუბნები, არ არის ეგეთი კაცი თქო. შეიძლება შენი სულის გადარჩენის ერთადერთი გზაა ეს და ნუ გაანიავებ შანსებს. ეს რა არის საერთოდ? რა ყუთია? უიმე, როგორ ყარს? გეგონება შიგნით ვიღაცა მკვდარს კუნთს დააკუაო. ფუ, მართლა რა სუნია. კი, მაგრამ ეკლესია მოპირდაპირე მხარეს არაა, ამ საცავში რატომ დაგვიბარა? ან რა დევს ამ ყუთში, რანაირი სუნია? ვაიმე, აყროლებული ყუთის შიგ თავსიდან არსება ამოძვრა. ნიკო K4I წერს. ისე მე ვფიქრობ, რომ პოლიკას მამა არის პაჭოს მამა და პაჭოს მამა პოლიკას მამა, იმიტომ რომ ძალიან გვანან ერთმანეთს. იმედია პასუხს გამცემ. რა? რა ვისი მამაა ძმაო? რას ბოდიალობ? კომენტარებს ვკითხულობ. რა კომენტარებს? აი, თქვენს ვიდეოზე რა კომენტარებსაც წერენ. აბა, მომავალ კომენტარამდე. ეს რა ჯანდაბა იყო? პაჭო, ერთი ამიხსენი. არსებამ, რომელიც აყროლებული ყუთის შიგ თავსიდან ამოძვრა. რატომ თქვა რომ მამაჩემი მამაშენია და მამაშენი მამაჩემი? არ ვიცი, პოლიკ, წარმოდგენა არ მაქვს. ბავშვებო, როგორ გამიხარდა რომ მოხვედით? ბატონო ღვთისო, პირიქით მადლობა თქვენ. უბრალოდ ღვთისო დამიძახეთ. აბა გისმენთ. მოკლედ, ასეთი ამბავია. დიდი შანსია რომ თავს დემონი დაგვესხას და მთელი პლანეტა გაანადგუროს. ადრე როცა მსგავსი რაღაც ხდებოდა, პოლიკა ჯოჯოხეთში მოხვდა, ჩვენ სამოთხეში, ხო და გვინდოდა მოსულიყავით, იქნებ დაგვლოცოს მამაო მთქო, რომ თუ მართლა ამოვწყდით ყველა სამოთხეში მაინც მოხვდეთ. ო აი, დაგიჯერა პირდაპირ. რა არის დაუჯერებელი? თარსულაში თქვენზე ბევრად დიდი ხანია ვცხოვრობ. იმდენი რამ მინახავს, ვერც წარმოიდგენთ, მაგრამ სამოთხეში მოხვედრისთვის დალოცვა არ კმარა ბავშვებო. ეგრეც ვიცოდი რა, შესაწილში უნდა ჩავყაროთ ფული და მერე მოხვდებით, ხო? <laughs> შენ სასაცილო ხარ, მაგრამ არა, ღმერთს თქვენი ფული არაფერში სჭირდება. მხოლოდ ბიტკოინი. <laughs> ხუმრობ. აბა აღსარება უნდა ჩავაბაროთ, რომ ღმერთმა გვაპატიოს შეცდომები? აღსარება კი უნდა აბაროთ, მაგრამ ესეც არაა საკმარისი. საკითხს ყველა სხვადასხვანაირად უდგება ბიჭებო. ზოგი იმასაც გეტყოდათ, მიდი ფული ჩაყარე, ლოცვები იკითხე, წირვებზე იარე და მორჩაო. მაგრამ მე ასე არ ვფიქრობ. მეუბნებიან შენი აზროვნება პრობლემებსაც კი შეგიქმნის მომავალშიო, მაგრამ რისიც გულით მჯერა იმას ვამბობ. ვერც აღსარება, ვერც ლოცვების კითხვა და შესაწირში ფულის ყრა ვერ გიშველის. თუ მზად არ ხარ, რომ პირველ რიგში შენივე თავს აპატიო ის ცოდვები, რომლის მიტევებასაც ღმერთს თხოვ. რადგან ღმერთი ზუსტად აქაა, ჩვენში. როცა ძალას ვიპოვით, რომ საკუთარი თავის მიმართ ვიყოთ მიმტევებლები, შემდეგ შევძლებთ, რომ სხვებსაც ვაპატიოთ და ღმერთიც გვაპატიებს. აბა ასე მარტივი რომ იყოს, მიდი ეკლესიაში ლოცვა იკითხე და სამოთხეში მოხვდებიო, ჯოჯოხეთი გადატენილი კი არ იქნებოდა. ჩემს თავს უნდა ვაპატიო? რაღაცა მახეს გავს, რა უნდა ვაპატიო, ჩემს თავს არაფერი არაა საპატიებელი. ისე მიცხოვრია მე, რომ ნუ თუ არ ჩავთვლით მსუბუქ ხანძრებს, თაღლითობას, ცოტა ყველაფრის ქურდობას. ისე ის გაგვაგებინე, ეს რა ყუთებია, სად დაგვიბარე? ო, ეს შემოწირულობებია, ხალხი რაღაცებს გზავნიან ხოლმე ეკლესიაში. აქ ზუსტად იმიტომ დაგიძახეთ, რომ თქვენი დახმარება მჭირდება. ეს ყუთები უნდა შევამოწმოთ, გადავარჩიოთ, რა ვარგისია, რა უვარგისია და მერე ეკლესიაში შევიტანოთ. თუ არ შევამოწმეთ, ხანდახან ზოგი უგუნური ისეთ რაღაცებს გზავნის. ერთი ყუთიდან რაღაც არსება ამოძვრა, რომელიც მამაჩვენზე ლაპარაკობდა. კი, ხდება ხოლმე. კაი, აბა გაიოს და პაჭო, დაიწყეთ ყუთების შემოწმება და მე დაგაკვირდებით. 1, 2 და 3, ტეტა, გული მაწუხებს უკვე, გადასცემს ეტყობა ფეხი და სადაა ექიმი კაცო? ე ბიჭო, წადი და მოიკითხე, ხო იცი, აქ თუ არ იჩხუბე, ისე არაფერი არ გამოვა. ოხ, გამარჯობა, გამარჯობა. რა გვაქვს? ფეხი. ფეხი ვიტკინეთო, თავს არ ვუფრთხილდებითო. გვიყვარსო ეს ჩხირკედელაობაო და პოტიალიო ხეებზეო. 1, 2 და 3, შენ თავი ხო არაფერს მიარტყი. ა, თქვენ კუკა დარჩიძე არ ხართ, 9 წლის. მე ემაილი ვარ კაკაჩია. აჰ, ძალიან კარგი. მაგრა არ მევასება ეგ ბავშვი, მაგრამ დედამისი აი ძალიან <laughs> წარმოსადეგი ქალბატონი და ფეხი ტკივა კაც, ფეხი. კარგი აბა, შევხედოთ. ვაიმე, რა ხდება? დღეს შაბათია ხო? კი, ფუ შავი პარასკევი გავმაზე. ფეხი ტკივა თქო კაც, ფეხი. კარგი, შევხედოთ აბა. მოსაჭრელია. რა? ეს შარვალი ცოტა ძირებშია მოსაჭრელი, აი გრძელია. რა შარვალი კაცო, ფეხი როგორ მაქვს, უნდა მომაჭრან თუ უნდა მომაკნიტონ თუ რა უნდა ქნან? ო, ეხა აბა, ეგ რა ვიცი კაცო. რეგვენი უნდა გადავუღო? რენტგენი? ვიქნებ ექიმობაც მასწავლო ახლა. რეგვენს გადავუღებთ, დაველოდებით პასუხებს და ამის მიხედვით ვიმსჯელებთ უკვე მოგვიანებით. დამიშვი ერთი, ეხლა მივხვდი ზუსტად სადაც უნდა ვიპირფარეშო მე თუ ვიზეც უნდა ვიპირფარეშო, მოდი აქ. დიდი მადლობა ბიჭებო, კარგადაც ვილაპარაკეთ. რაც ერთ დღეში შემეძლო მეთქვა გითხარით. ყველაფერი კაი, მაგრამ ერთი რაღაც ვერ გავიგე რა, აი რას ნიშნავს ღმერთს ყველა ერთნაირად უყვარს? ასეა. მეგრელებიც? დაგემშვიდობებით და ხვალ გელოდებით. რა ვიცი რა, რაღაცები ვერ გავიგე მე. რა ყველა ერთნაირად უყვარს და შენ თავს აპატიე და მე რა გავიგე იცი ზუსტად? შენ ისევ ჯოჯოხეთში მოხვდები. არა? გაიოს? რავი პოლიკ, სავარაუდოდ. არსადაც არ მოხვდებით. რატო იცი? არაფერიც არ მოხდება. ტყუილად გვეშინია. მე რამდენედ უნდა გითხრათ, რომ სულ ეს სამყარო განადგურდება, ესა ისა, ზღვები ადიდდება, ცა ჩამოიქცევა. მე რამდენედ ხდება ასეთი რამე? როდეს მე ამომწყვეტილ ვართ? რაღაც ხდება. დაიწყო! კატაკლიზმა აქაა. გუნდრუშაგელა! თუ სიცოცხლე გინდათ შემოდით. მოშორდი აქედან! აუ, მომისმინე ძმაო, თუ სიცოცხლე გინდა შემოდით ხო? გეხვეწო რომ გადაგარჯინო თუ რა? კატაკლიზმა ვერ მოგვატყუებს. პორტალს ვერ ვხსნი. კატა არაფერ შუაშია. თუ სიცოცხლე გინდათ შემოდით. სხვა გზა არ გვაქვს, შევედით. რას ქვია არაფერი არ მჭირს კაცო. ფეხი მტკივა თქო რო ვიძახი და ვერ ვაბიჯებ თქო რა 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 ხდება?